მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ეს ტარო. ასე თემაზე. მომავალს რა სიკეთე მოაქვს თქვენთვის? ნახოთ, რა ბედნიერება და რა სიკეთე მოყვება თან თქვენთან მომავალს. ნახოთ ბედის ხაზზე რა სიკეთეები და რა ბედნიერება არის. Ნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ეს იგი ბედის ხაზზე თქვენი ბედნიერება და სიხარულები. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამას. როგორ ხედავს ბედის ხაზზე თქვენს ბედნიერებას და თქვენს სიხარულს, რომელიც მომავლიდან მოდის. თქვენ ჩახართ ახლა ასეთ სიტუაციაში, ფიქრში ხართ. Რომ რა იქნება, როგორ იქნება, რატო არ მიმართლებს, რატო არავინ არ ჩანს, რატო მღალატობენ, რატო მიდიან ჩემი ცხოვრებიდან, რატო არ მიმართლებს კარიერულად, რატო არ მიმართლებს სიყვარულში და მოკლედ ასეთ ფიქრებში ხართ. თან ფანტაზიებში, თან დეპრესიაში. გამოდით ამ დეპრესიიდან, ამ ფიქრებიდან, იმიტომ რომ რა ზედაც ფიქრობს ადამიანი, იმას იზიდავს. ნახოთ. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ბედის ხაზზე განლაგებულ ამ მოვლენებს. ნახოთ აბა. Თქვენს ბედის ხაზზე განლაგებულ ამ მოვლენებს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. რაღა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ეს უშუალოდ თქვენზე იქნება, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. შეიძლება ეს ვიდეო მოიაროს 13000 ადამიანმა, 13000-მა ადამიანმა. ახლა როგორ ფიქრობთ, ეხლა ეს ინფორმაცია ყველაზე იქნება? არა. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც, ვისაც მიესადაგება. Vizedat გაჟღერდება ინფორმაცია. Ვნახოთ, vizedat რეზონირდება. Ვნახოთ ახლა თქვენს ბედის ხაზზე, რა ბედნიერებები და რა წარმატებებია განლაგებული. Რა მოდის თქვენკენ? Რა მოდის თქვენკენ? Პირველი. Მოდის აი ესეთი თეთრ რაშზე ამხედრებული რაინდი. Დიდი სიყვარულით, დიდი სურვილით თქვენს მიმართ. Უნდი ხართ მთელი გული და სულით. Ნახოთ შემდეგ. Კიდევ რა მოდის? Მოდის დიდი ბედნიერება. Ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი. 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტების არის დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული და ხშირ შემთხვევაში, როცა ასეთი ბედნიერება მოდის ხოლმე, ეს ადამიანები ვერ იმშვნევენ აი ამ დიდ ბედნიერებას, ბევრს ლაპარაკობენ თავის მეგობრებთან, ადამიანებთან და ასევე აი როიტყვიან შეუსრულებლად ვე მიდის აი ეს მადლი ღვთისა. Ასე რომ შემოკარგებო ეს რომ ამოვა ეს არკანი, თქვენ უნდა იცოდეთ რომ მოდის ბედის ხაზზე აი ეს დიდი ბედნიერება. Არი ლაპარაკოთ, შეგიძლიათ ხოლმე დასკრინოთ, შეინახოთ. დასკრინოთ, შეინახოთ მობილურში და მორჩა. Და დაელოდოთ, როდის განხორციელდება აი ეს. Როგორც ლატარის პრინციპით შეიძლება ისე გამორჩდეს, ისე მოვარდეს თქვენს ხოვრებაში აი ეს შანსი, ეს ძალიან კარგი შანსები. ვნახოთ კიდევ როგორ ჩანს თქვენს ბედის ხაზზე, კიდევ რეებია. სიყვარული, შეყვარებული. შეყვარებული იქნებით შემოკარგო ყურებამდე, შეგიყვარდებათ ვიღაც, ნახოთ. ოღონდაც არ გირჩევთ ასეთ სიყვარულს, იმიტომ რომ სიყვარული დააკონტროლოთ. Როცა შეგიყვარდებათ ვიღაც, ეს იმას არნიშნავს, რომ მთელი გონება იყოს გამოჭედილი ამ გზნობით. ცოტა სამოძრაო ადგილები დაიტოვეთ, ხო? დაიტოვეთ. Რომ მთლიანად არ იყოთ ჩაფლული აი ამ გზნობაში და ისიც რა არის, საერთოდ სამყაროს უყვარ ზომიერება, მოდით ასე ვთქვათ. Სიყვარული, ეს არის ღვთიური ენერგია, მაგრამ თუ თქვენ მთლიანად ჩაეფლობით ამაში, მაშინ ეს დემონური გახდება, გესმით? დემონური ეს ენერგია, ეს სიყვარულის გრძნობა. ამიტომ ზომიერება, ზომიერად მიიღეთ ეს სიყვარულის გრძნობა. Შემდეგ ვნახოთ, როგორი გამართლება ჩანს ამ სიყვარულთან დაკავშირებით. Აქ ჩანხართ თქვენ და თქვენზე შეყვარებული. Ну, დროთა განმავლობაში გამოიკვეთება ეს სიტუაცია და თქვენ ამას ნახავთ. ჩანს აი ეს თქვენი პარტნიორი. თქვენ ჩანხართ გასული, უკვე რაღაც ესე ნახევრად ზურგი გაქვთ მიქცეული, მაგრამ ამ პიროვნების ასე ვთქვათ, აი კარმული ძაფებით არის თქვენთან დაკავშირებული.
იყო დრო, როცა გეყვარდათ ორივეც ერთმანეთი, მაგრამ რაღაც მობეზრებას აქვს ადგილი, თქვენ გბეზრდებათ, გონი ეს პიროვნება და მაგრამ მას ისევ უყვარხართ. ხედავთ? ეს პიროვნება ცოტა ავადმყოფურად ჩანს, ეს მამაკაცის პროფილი რომ არის აქ. ცოტა არ იყოს დემონურად შეპყრობილია რაღაცა გრძნობებით. შეიძლება თქვენ რომ დააპირებთ მისგან გასვლას, ეს ადამიანი აგრესიული გახდეს, პატივმოყვარეობა ხო იცით მამაკაცებში ძალიან ისე დიდი დოზით არის პატივმოყვარეობა. როგორ თუ გადის შემგან და ასე შემდეგ. ფრთხილად იმოქმედეთ, ფრთხილად. ჩანს თქვენი გრძნობებიც. ნახეთ, ჩანს თქვენი გრძნობებიც, მაგრამ უბრალოდ ეს ადამიანი ვერ დააფასებს ამ თქვენ გრძნობებს და ჩანს თქვენი გასვლა ამ ურთიერთობიდან. აი ესე. Упро зустат რო თქვა. Რაც შეეხება ამას, დიდი მატერიალური კეთილდღეობა ჩანს თქვენ ცხოვრებაში და აი ეს უნდა მიიღოთ ძალიან გონივრულად, როგორც ღვთის საჩუქარი, აი ისე. ნახოთ ახლა კიდევ როგორ ხედავს თქვენს ბედის ხაზზე ბედნიერებას და სიკეთეებს. ვისაც დედობა უნდა, ვისაც დედობა უნდა გეყოლებათ ვაჟი, პატარა ბიჭუკელა, ანგელოზი ბავშვი, თქვენ გახდებით დედა და შესაბამისად დაოჯახდებით კიდევაც შესაბამისად, ხო? ნახოთ თქვენი მეორე ნახევარი, როგორ გაგაბედნიერებთ თქვენ. ამას შეხედეთ, როგორ გაგაბედნიერებთ, ნახეთ. შეიძლება ეს პიროვნება იყოს ფინანსურად ძლიერი, ან თუ ფინანსურად ძლიერი არ არის, მაშინ სულით და გულით არის მდიდარი ადამიანი. აი ესეთნაირად. თქვენს გვერდით ჩანს ეს პიროვნება მომავალში და ჩანს თქვენი დედობა. გაშლა არის ქალბატონებისთვის. მოდით ნახოთ ახლა ჩვენ თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, თქვენ როგორ ხედავთ, აი ეხლა სალვადორ დალის ტარო, როგორ ხედავთ ეხლა. სალვადორ დალის ტარო როგორ ხედავთ ეხლა, ნახოთ. რაღაცა სამართლიანად ხდება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან სამართლიანად, აი ნახეთ. თითქოს ეს არის თქვენთვის გაკვეთილი ერთგვარი, რომელიც აუცილებლად უნდა გაგევლოთ რაღაც აი ესეთი სიტუაცია და ეს ეხება აი ამ ეხლანდელ ურთიერთობას. რომ გახსოვთ, რომ გითხარით პიროვნება ვერ ეგუება იმას, რომ თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან მეთქი. ხო, აი ეს ურთიერთობა ზუსტად. Ну, რაღაცა პერიოდი იქნებით ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში, სამყაროს მე არ ვიცი რა ძალებით უკავია, მილიონჯერ იქნებოდით დაშორებული, რომ არა სამყაროს აი ესე მონდომება, რომ ყოფილიყავით ამ ურთიერთობაში. მაგრამ ვინაიდან და რადგანაც რომელიღაცა მხარე უფრო მისი მხარე აფუჭებს ამ ურთიერთობას, ამიტომ თქვენ გადიხართ მისგან. ეს პიროვნება ჩანს აი აქ დასუსტებული ენერგეტიკულად. თქვენ მართალია იყურებით მისკენ, მაინც კიდევ შემოვრუნებული ხართ ნახევარი ტანით, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ თქვენს წინ კვერთხი გიჭირავთ ხელში, ხო ხედავთ, ცალ ხელში. ეს კვერთხი არის ენერგია, წარმატება და მეტი პროგრესი მომავლისკენ, მეტი ბედნიერება მომავლისკენ. ამიტომ იყურეთ წინ, არ გინდათ ეს რაც არ ვისთანაც არ გაგიმართლებთ, ხო? დაანებეთ, დაიხსენით. დაიხსენით ამ ადამიანს. ამ ადამიანს თავისი თავი გასჭირვებია, ნახეთ როგორი ენერგეტიკა, საერთოდ ენერგიისგან გამოცლილია, გამოფიტულია ეს ადამიანი, აი ეს. ეხლა ნახოთ ჩვენ თქვენი სურვილი რას ინატრებდით. რას ინატრებდით, ნახოთ. ანუ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ, რა მოდის ბედის ხაზზე. მომავალს რა მოყვება, რა ბედნიერებები და რა სიკეთეები. ერთი გამოჩნდა, რომ თქვენ გახდებით დედა, გეყოლებათ პატარა ბიჭუკელა, ანგელოზი ბავშვი. ნახოთ და აგრეთვე თქვენი დაოჯახება ჩანს. რაც შეეხება ეხლა ნახეთ ეხლანდელ თქვენს ურთიერთობას, რომელ ურთიერთობაში ცხართ. ეს ჩანს დასრულებული და მინდა გითხრათ, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა. კარმული რას ნიშნავს? რაღაცა უნდა გაიგოთ, რაღაცა უნდა შეიმეცნოთ, რაღაცის გადაფასებები უნდა მოახდინოთ. კარმული, ცოტა არ იყოს მწარე განსაცდელი, რომელიც გაწმინდას თქვენს აი ამ სივრცეს სულიერი ტკივილისგან. აი ასეთი პრობლემებისგან. ნახოთ შემდეგ როგორ გრძელდება. ფორტუნა ამოვიდა. ფორტუნა ამოვიდა და ხელის შემწყობი ფაქტორი ამოვიდა ახალ ურთიერთობასთან დაკავშირებით და დიდი გრძნობები. ისევ იგივე კარტები ამოდის,
რაც გელოდებათ. Ნახეთ, ისევ იგივე კარტები ამ 78 არკანის დასტაში ამოვიდა, ისევ იგივე ინფორმაცია დატრიალდა. Ვიღაცა გიყვარდებათ ახლა მომავალში, მოდის დიდი სიყვარული, მოდის დიდი წარმატება, ამას შეხედეთ, 10-იანის მონეტები ამოვიდა ისევ და ისევ. Თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვინც მიყურებთ, თქვენთვის არის ეს ინფორმაცია ნამდვილად. Ვნახოთ გამართლება, გამართლება თქვენს საქმიანობაში. Გამართლება თქვენს საქმიანობაში. Ჯერ ფიქრი ჩანს, ნუ ფიქრობთ ძალიან ბევრს, ნუ ფიქრობთ შემოკარგო. Ყველაფერი კარგად იქნება. Მართალია დრო დასჭირდება ამას ყველაფერს, მაგრამ აუცილებლად მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. Აუცილებლად. Რა თქმა უნდა, აქტივობის საფუძველზე. Ის არის ვარსკვლავი. Თუ თქვენ არ იაქტიურებთ, ისე ვერ მიაღწევთ. Ხო, ეს ბუნებრივია. Უნდა იაქტიუროთ, რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. Ვნახოთ. Აი ეს რაღაცა გაუგებრობები, ნერვიულობა და ეს ყველაფერი გადაივლის, გადავა წარსულში და გამონათება ჩანს. Ნახეთ, მერცხალი, თქვენი სიხარული, ცაში გაქვთ აწვდილი ხელები, თითქოს ლოცულობთ, თითქოს ნატრობთ, სამყაროს შეღაღადებთ, რომ ყველაფერი დაალაგდეს, მოგიტანოს მომავალმა ბედნიერება და მოვაკიდებაც ბედნიერება. ესაუბრეთ სამყაროს შემოკარგებო. Თქვენ ჩახართ გაძლიერებული უმაღლეს დონეზე. Აი ეს გაუგებრობები, ის ადამიანები, რომლებიც ასე რომლებმაც მოგიტანეს ტკივილი, ხო? სულიერი ტკივილი. ისინი ასე არიან, აი დაპატარავებულები, დამარცხებულები თქვენს წინაშე. Თქვენ დაინახავთ მათ მარცხს. გესმით? დაინახავთ და თქვენ ჩახართ უფრო გაძლიერებული. Და მომავალი გაქვთ შესანიშნავი, მინდა გითხრათ, შესანიშნავი დამშვიდებული და ჰარმონიზირებული. Აი ესეთი გაღიმებული ხართ და ეცით თქვენს წარსულზე გაგეღიმებათ, როცა გაგახსენდებათ. Გესმით? Იმდენად კარგი მომავალი გელოდებათ, ჩემო კარგებო. აი ესე თქვენ ჩახართ გაძლიერებული. Ეს არის სალვადორ დალის ტაროა თქვენს წინაშე. Ორიგინალური, უშვენიერესი, უმაგიურესი, ძალიან მაგიური, ძალიან ინფორმატიული. Და ძალიან ბრძენი ტარო. Აი ასე შემოკარგებო, გაიშალა სალვადორ დალის ტარო თქვენთვის. მომავლიდან რა ბედნიერებები და რა პოზიტივები მოდის თქვენთვის. Აი ამ საკითხზე. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. აი ესე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.